ქალების საერთო დივიზიონი. ზაფხულის საკვალიფიკაციო სეზონის პირველი ვარჯიში. მაქსიმალური ბარფის შესრულება სამი წუთის განმავლობაში. ათლეტი იწყებს ვარჯიშს ვერტიკალურ მდგომარეობაში. წამზომის ჩართვისთანავე ათლეტი იწყებს მაქსიმალური ბარფების შესრულებას მოცემულ დროში. დრო წყდება სამ წუთზე ქალების დივიზიონისთვის. რეპის დასაწყისი ათლეტი წევს იატაკზე, ისე რომ მკერდი და ბარძაღები ეხება მიწას. რეპის დასრულება ათლეტი ხტება, ფეხები სცილდება იატაკს, ხელები ეხება თავს ზემოთ ან უკან, ხოლო მუხლები და მენჯი სრულად გაშლილია. ნოუ რეპი. თუ ათლეტი დაწოლისას ბოლომდე არ შეეხო მკერდით იატაკს, რეპი არ ჩაითვლება. თუ ახტომის დროს ხელები არ შეეხება ერთმანეთს, თავს ზემოთ ან უკან გამეორება არ ჩაითვლება. თუ ათლეტი ახტომის დროს ბოლომდე არ გაიმართა, გამეორება არ ჩაითვლება.